დღეს მარნეულის მუნიციპალიტეტის სოფელ სადახლოში საზოგადოებრივი ცენტრი გაიხსნა. ცენტრი იუსტიციის მინისტრმა თია წულუკიანმა პირადად გახსნა. საზოგადოებრივი ცენტრის დახმარებით ადგილობრივი მოსახლეობა შეძლებს 200-ზე მეტი საჯარო და კერძო მომსახურება სოფლიდან გაუსვლელად მიიღოს. ასევე ისარგებლოს უფასო ინტერნეტით, საკონფერენციო დარბაზითა და ბიბლიოთეკით. გაიხსნა 21-ე საზოგადოებრივი ცენტრი, რაც არის ერთ-ერთი საამაყო პროექტი იუსტიციის სამინისტროს სისტემის, რადგან ჩვენ სოფელში ახლოს მივდივართ მოქალაქესთან და მთელი საჯარო სერვისები, ექნება ეს იუსტიციის, სოფლის მეურნეობის, სოციალურ საკითხთა სამინისტროების თუ განათლების სამინისტროსი მოდის სოფელში ჩვენს მოსახლეებთან, მოქალაქეებთან. ეს სოფელი განსაკუთრებულია იმით, რომ აქ 90%-ზე მეტი ეთნიკური კურად აზერბაიჯანელი საქართველოს მოქალაქეები ცხოვრობენ და დღემდე უწევდათ რაიონულ ცენტრში სიარული, თუნდაც პენსიისთვის, პირადობის მოწმობის ასაღებად, მიწის დასარეგისტრირებლად, რაც უკვე დღეიდან დასრულდება. ჩვენ მივესალმებით, დიდი მადლობა იუსტიციის სამინისტროს ასეთი ღონისძიებისთვის, ამ პროექტისთვის და ვფიქრობთ, რომ არამარტო ადგილობრივი მოსახლეობისთვის მნიშვნელოვანი იქნება ეს, ყველასთვის ვინაიდან ეს არის საერთაშორისო მნიშვნელობის გზაზე მდებარე სოფელი და ჩვენი მეზობელი სამხრეთიდან გადმოსული ტურისტები თუ სტუმრები ყველა ისარგებლებს ამ სერვისით.